საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია სტრასბურგში ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში მონაწილეობს. დელეგაცია შეხვედრებს მართავს ევროპული საბჭოსა და ევროპის საბჭოს პირველ პირებთან. ასამბლეაზე ქართული დელეგაციის წევრები საქართველოს მხარდამჭერ გზავნილებს ელოდებიან. შეხვედრებზე კი საუბრის მთავარი თემები ქვეყნის ევროინტეგრაცია და არსებული გამოწვევებია. ასევე სესიის ფარგლებში აირჩიეს ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი, მეორე ვადით პრეზიდენტი თინი ქოქსი გახდა. მის კანდიდატურას მხარი ქართულმა დელეგაციამაც დაუჭირა. Gheorghi Koberidze isaubrebs detalebis Strasburgidan. Gheorghi Gismet. Ქვეყნის წინაშე არსებული გამოწვევები, საქართველოს ევროპული გზა, ასევე საქართველოს მიერ ევროკავშირის 12 რეკომენდაციის იმპლემენტაციის პროცესი და ასევე ქვეყნის ოკუპირებულ რეგიონებში არსებული ბოლო ინფორმაციები, ეს ის მთავარი საკითხები არის, რაზეც ქართული მხარის წარმომადგენლები საუბრობენ მათ ევროპელ კოლეგებთან, როგორც კომიტეტის ფარგლებში, ასევე დახურულ პოლიტიკურ ჯგუფებთან შეხვედრების დროს. ცოტა ხნის წინ დასრულდა მართველი პარტიის ქართული ოცნების თავმჯდომარის ირაკლი კობახიძის შეხვედრა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის გენერალურ მდივანთან და სწორედ ეს ის მთავარი საკითხები იყო, რაზეც ამ სწორედ ამ ორ მხრივ შეხვედრების დროს ისაუბრეს. ცოტა ხანში კი დაიწყება ირაკლი კობახიძის შეხვედრა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტთან თინი ქოქსთან, რომელიც უკვე დღეს ხელმეორედ გახდა კიდევ ერთხელ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი. ბუნებრივია აქაც საუბრის მთავარი თემები იქნება ქვეყნის წინაშე არსებული გამოწვევები, ქვეყნის ევროინტეგრაცია და ოკუპირებულ რეგიონებში არსებული ვითარება. ასევე როგორც ქართული დელეგაციის წევრები აღნიშნავენ, ისინი ევროპელ კოლეგებთან საუბრობენ იმ რეფორმებთან დაკავშირებით, რომელიც უნდა გატარდეს ქვეყანაში და ასევე ისმენენ იმ რეკომენდაციებს, რომელიც ამ ევროპელმა კოლეგებმა მათ საკუთარ ქვეყანაში განახორციელეს კონკრეტული მიმართულებებით ამ რეფორმების კუთხით. როგორც მართველი გუნდის წარმომადგენლები, ასევე ქართული დელეგაციის წევრებს შორის არიან ოპოზიციონერი დეპუტატები, რომლებიც ასევე ისაუბრებენ როგორც კომიტეტების ფორმატში, ასევე პოლიტიკურ ჯგუფებთან ევროკავშირის 12 რეკომენდაციასთან დაკავშირებით. როგორც ყოველთვის დელეგაცია აქტიურად იქნება ჩართული ასამბლეის მუშაობაში, არერთი საკითხია, რომელიც პირდაპირ ვირიბად უკავშირდება საქართველოს საკითხებს, საქართველოს ინტერესებს და ბუნებრივია ყოველ ჯერზე ჩვენი დელეგაციის წარმომადგენლები იქნებიან შესაბამის პანელებზე წარმოდგენილი. რა თქმა უნდა, როგორც პლენარულ ფორმატში, ასევე საკომიტეტო ფორმატში გაჟღერდება ის გზავნილები, რომლებიც დაკავშირებულია ჩვენს ეროვნულ ინტერესებთან, ჩვენს ეროვნულ ინტერესებთან, მათ შორის ოკუპაციის საკითხი, სხვა ეროვნული ინტერესები არის უამრავი თემა, რომელიც პლენარულ და საკომიტეტო ფორმატებში განიხილება. ის რომ ევროსაბჭოს გენერალური მდივანი მართავს პირისპირ შეხვედრას საქართველოს დელეგაციასთან და ასევე ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი პირისპირ შეხვდება საქართველოს დელეგაციას, ეს არის ხაზგასმა იმ ძალიან მნიშვნელოვანი ურყევი მხარდაჭერისა, რომელიც ევროსაბჭოს გააჩნია საქართველოსთან დაკავშირებით. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი პარტნიორების, ასე ვთქვათ, ყურადღების კონცენტრაცია საქართველოში მიმდინარე მოვლენებთან. მე მქონდა ჯერ კიდევ გუშინაც მქონდა შეხვედრები, მიუხედავად იმისა, რომ ასე ვთქვათ, ახალი დაწყებული იყო დელეგაციების ჩამოსვლა. მე მექნება შეხვედრა, რა თქმა უნდა, ახალ არჩეულ პრეზიდენტთან, მექნება შეხვედრა ყველა დელეგაციის წარმომადგენლობასთან, რომელიც დაინტერესებულია საქართველოში დემოკრატიით, რეგიონალური უსაფრთხოების საკითხებით და ასევე იმ საკითხებით, რომელიც ეხება 12 პუნქტის შესრულებას და ასევე, რა თქმა უნდა, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოში საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა და ასევე ნიკა გვარამიას პატიმრობაზე. არა მარტო მე, არამედ ყველამ, ვინც ჩამოსული ვართ დელეგაციის წევრები, მთავარი გზავნილი უნდა გააჟღეროს საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის დაჩქარების შესახებ. ეს ეხება 12 რეკომენდაციას, ეს ეხება კანდიდატის სტატუსის მოენიჭებას და ასე შემდეგ. ჩემი ყოველ შემთხვევაში სასაუბროდ სალაპარაკოც გამოსვლის შინაარსის ძირითადად ამ გზავნილის გარშემო იტრიალებს და ყველა შეხვედრებს, რომელსაც მართავ აქ ამ შენობაში, ძირითადად ამაზე ვსაუბრობ. ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ზამთრის სესიაზე დეპუტატებმა უკვე ხელმეორედ, როგორც გითხარით, აირჩიეს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტთან თინი ქოქსი. ის ხმათა უმრავლესობით გახდა პრეზიდენტი, მათ შორის ქართული დელეგაციის წევრებმაც სწორედ თინი ქოქსს დაუჭირეს მხარი და ჯერ კიდევ კენჭისყრამდე უცნობილი იყო ქართული დელეგაციის წევრების პოზიცია, რომ ისინი სწორედ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტის პოსტზე ხელმეორედ მხარს დაუჭერდნენ მის კანდიდატურას. თინი ქოქსმა მის გამოსვლაში ყურადღება გაამახვილა უკრაინაში ომზე და ასევე რუსეთის აგრესიაზე.
Minda madloba gadavkhado asambleis qvelatsers, roblebats kidev ertkhel amirchies prezidentat. Me mivesamlebit kvens mkhardacheras momavali tseli ikneba gamotsovebit savse, iseve rogorts tsina tseli. Gasul tsas chven nakhet gaumartsrebeli agresia chveni tsevri Ukrainis misamartit. Ukrainashi shechridan meore dgesve chven shevucheret Rusets organizatsiis tsevri statusi. Sami qviris shemdeg ki gavadzevet Ruseti am organizatsiidan chveni ghirebulebebis darghvebistvis. Ara ertkhel vtkvit rom Rusetma chveni tsiteli khazebits gadagveta. Chven ara erti mkatsri gadatsqvetileba mivighet Rusetis tsinaaghmdeg. Minda madloba gadavkhado qvelas visvistan ertadats vimushavet da imedi maqs rom chven davrchebit asetive ertianebi am tselsats. Ucraina și mimdinare, Rusetii zomi, istorie de saris, tavari sakitri, Europii sapcios a Parlamentul Asamblei, azam tri sesii, da, istorie de am sakit când a capșire, da, gmileri, rezoluții smireba, sesia trei zgai, snada, odstașui, dianuar, zdai, hureba. Mulțumesc, Gheorghe Coberidze,